Kartuli etnabis khardam chere khonis sebebi regenebshi gzeldeba mshvidobas rom alternativa ar aqs es kushin samtradiashi kidev ertkhel itkvam smenelis tsinashe mariam shengelia mikstura samomraquratsa da tako gachechilotse tsartmen khold mshvidobit khold ghirsebit khold ketil dgheobit europisken es gzavnelabis moda rogots tsendan aseve shekrepili sasogadoobit patrioti kartvelebis garedan martva ari sheuzlebeli amiton chven unda ვიცოდეთ რომ ჩვენ დავიცავთ ჩვენ ხვალინდელ დღეს ჩვენ ქვეყანას და მშვიდობა ჩვენ ოჯახებში. მთავარი გზავნილი ჩემთვის არის ის რომ უნდა გავერთიანდეთ რაც მთავარია და ჩვენ ამ გაერთიანებით აუცილებლად შევარდეთ ევროკავშირში. თუ გვინდა საზოგადოებას დღევანდელ ახალგაზრდებს რომ ვიცხოვრებთ მშვიდობიან საქართველოში, ჩემი აზრით სწორი ადგილი სწორედ ეს ხარია. მშვიდობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. თუ მშვიდობა არ იქნება, შესაბამისად არეულობა იქნება და ის არ მგონია ვინმე სურდეს. ასე რომ საქართველოს ნათელი მომავლისთვის ვიყობები დღეს აქ.